გგმილია ცვლელობა გაეროს წარმომადგენლობასთან საქართველოსში ვარნობის ქუჩაზე გვალბახთან დღეს იცით რომ მიხეილ სააკაშვილი აკეთებს მოხსენებას გაეროში და ჩვენ გვინდა მივიდეთ გაეროს ოფისთან და გავაფიქსოთ ჩვენი პოზიცია რომ დაუშვებელია და მიუღებელია ის წყურილები რასაც ის სიტყვის მიხეილ სააკაშვილი გაეროში და შეეცდება საერთაშორისო საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩვენი მსვლელობა და ყველას მოუწოდებ შემოვერთდეთ ამ მსვლელობას. ეხლა გადავინაც ტრიბუნასთან და დავიწყოთ აქცია. მეიმედი მოგდა, ეხლა არის დრო შემოგვერთდნენ ჩვენი ლექტორები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი მშობლები. მე ამისი მედი მაქვს, სისტემა უნდა დაიგრეს. დღევანდელი ჩვენ არ დაუშვებთ მიზანი ამ ეტაპზე რომ არც ერთ ხელისუფლების პირობებში. ეს სისტემა. თუმცა აუცილებლად ცებელი ჩვენი როლი იმაში რომ არ აღშენდეს იგივე ან უარესი სისტემა რომელიც ხელახლა ბანგრევაც თანდრო თაგარელი ყველა წერმა სახელმწიფომ და ასევე საერთაშორისო თანამეგობრობამ მეტის ეწოლა მოახდინა დღევანდელ ხელისუფლებაზე რომ დღევანდელი ხელისუფლება არ გადავიდეს ისევე როგორც ბოლო დღეების განმავლობაში კანონებს ფარგლებს მიღმა და ჩაჯდეს კანონიერ ფარგლებსაც ძალადობს ადამიანებზე. დღეს არის საქართველოს დელეგაციის გამოსვლის დღე კაიროში და ჩვენ მოუწოდებთ კაიროს რომ მეტის ეწოლა მოახდინონ საქართველოს დელეგაციაზე კაიროში ეს ადამიანებმა შეწყვიტონ ძალადობა საქართველოსში.